ჩვენ აღარ არის ეკონომიკური დაბალება. სწორედ წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების ხელდასმიდან რასპაჟინეს ოსპიტალში ძველი ლაგერის ამჟამინდელ თავისუფლების ქუჩაზე ხალხის მიერ შემოწირული წიგნებისა და ავეჯით მეწარმე კარიერ შავგულიძის გმირის სახლში ბიბლიოთეკა გადას. ამ დიდებულ საქმეს ხელმძღვანელობდნენ ცნობილი ქართველი მოღვაწეები ჭანიშვილი, ხაკაძე, ჭანდურიშვილი და ეზმარიაშვილი. თავდაპირველად ბიბლიოთეკის გამგებ ჭანდურიშვილი და აზიდეს, მოგვიანებით კი კაკაბა. 2007 წლის ბიბლიოთეკა სათავეში ჩავიდა მის ძირითადებში აღზრდილი ახალგაზრდა ბაბალონი ნარეხაჭაპა. ის მიერ ფონდოებით შრომობს პროფესიონალ ბიბლიოთეკათაგუნი, ეტევან ჩაქუნაშვილი, დარეჯენ გავრიძე და თამარაბაძე. თითოეულ მათგანს კარგადავს გაცნობიერების სანიტარი პასუხის მიღება. ამიტომაც დიდი ფონდოების ფილოსოფიის ერთ-ერთი გააზრებული საუკუნოვანი ტრადიციები. ილაც სახლის ამას აკეთებს ჰოლანდელი ბიბლიოთეკის თანამშრომლები არა მარტო აღმიერვეში, არამედ მთლიანად მაგრამ განსამკუთრებული მინდა გამოხატო ეს არ ჩემი ღონების, ჩემი ხალბატონების დიდი დამსახურება. და ყოფილა ისეთი შემთხვევები, განსაკუთრებით ტრენინგები, როცა აქ ჩაგვიტარებია მეორე საქალაქო ბიბლიოთეკაში, იმიტომ რომ ძალიან დიდი იმედი გვაქვს მისი კოლექტივის ორგანიზებულობის. მემოვნებიან პოზიტივები დადება და მადლობა ქუთაისის საბიბლიოთეკო სივრცეს, საბიბლიოთეკო ქსელს ამ ლამაზი დღეებით. ხოდა გულშენო სიცოცხლეს ამდენ და სამყაროს გულის კარიხანი. დღეს მერე საქალაქო ბიბლიოთეკაში ფიბისეილია. საქართველოს მასშტაბით საბიბლიოთეკო კვირეული გაიხსნა და სწორედ ამ კვირეულის ფარგლებში მერე საქალაქო ბიბლიოთეკა აღნიშნავს ბიბლიოთეკის 105 წლის იუბილეს. მინდა ჩემს ბიბლიოთეკას უსურვო ყავდეს უამრავი მკითხველი. წიგნებს უამრავი მკითხველის ხელი შეხებოდეს და ბიბლიოთეკის კარების ჭრიალი ყოველთვის ისწოდეს. სრულიად საქართველოს წიგნის მოსიყვარულე ადამიანებს, ყველა ბიბლიოთეკარს გულოცავ დღევანდელ დღეს და უსურებ წარმატებებს პროფესიულ საქმიანობაში.